ეი, მოგესალმებით ხალხო, მოგესალმებით და გიბრუნდებით კეთილების მეორე სეზონის ბოლო სერიებს ვაგრძელებთ. ნუ, ცხელი ძალია ძაღლი მორჩა და ეხა კეთილები სანამ არ მორჩება. ერთ-ერთ შუაში რაც დაიდება, ნუ ეხა ამ ვიდეოს როცა წერ ეგ სერიალი გამოშვებული არ არის, მაგრამ არის ღამის მონადირეები. მოკლედ, let's go, დავიწყეთ, გავაგრძელებთ. უმენატა. გამოგვდის ხო ასე ხარ? ჩვენ მეგარია. გამოიწერეთ რა ლაიქი და კომენტარი. ამას რომ დავაბავ, ეგრევე რომ ჩვენ ავიყო. ხო ასე ხარ? ძმობაშილო ერთმანეთში ვარ. მოიცა ხო უწერ ბიჭო. Свобода! შენ ძლეული სიზმარი. უეჭველი ტოპიამ დაბრიდა ჩემი დედა ვატინი მოლკი. ე ფსიძა რა ტოპიამ დაბრიდა არა. აბა ვინ დაბრიდა ბრატ ჩემი დედა ვატინე დაუკვირდი ახლა სიმონ ტიპი უნდა დაენიშნეს მაყურებლად ბრატ არ დანიშნეს კამერა ჩამოეჭვა სახეზე შუა უბრუნდა შავ და ტატო ვაზინძე ბრატ. ლევზი მოდიალო ლევზი მოდიალო ვინმე არ გაიგოს ბიჭო. სიმართლე არ ეგონოს მიგიჯენენ იმ ტოპესთან. მოდი მეგობარო სიმონ აბა ცოტა ვიაზრონო სიმონ და ცოტა შევიდეთ სიღრმეებში სიმონ მაგას გეხვეწები რაც გაგიცანი ბრატ. მიდი. ტეპე მაყურებლად უნდა დაენიშნათ ბრატ უნდა დაენიშნათ ბრატუხა. არ დანიშნეს ბრატ. გამოვიდა ჩამოეჭვა სახეზე ჩამოეჭვა ბრატუხა. ვინ ეხოწებოდა ბოლოს იმ პირცხონებულ სიმონ ტოპია. მოკვდა ბაზარი რაღაც უნდა საუბარი ბრატ ტოპია დაბრიდე. დანა? საიდან დანა? რა ვიცი მე ბრატ ციხი არის რას გეიგებ შეიძლება მეც მივეცი სიმონ. რა უნდა ციხეში დანიშნულოს ბრატ? რა გინდა შენ ეხლა თქვა? შენ ძმახაზზე იძახი რომ მკვლელია ბიჭო სულ გაგაგიჟეს გაგიგიჟეს. მკვლელი რა შუაშია ბრატუხა ვიაზრონოთ ხო სიმონ მაგას გეხვეწები ბრატუხი. მკვლელი რა შუე სამოქმედო ქონა ტიპს და იმოქმედა ბრატ. აუ წადი რა პლანი მოწიე რა. აა ტიპს რა ჩაუტოვებია გულში ბაზარი არ არის ბაზარი არ არის ბრატუხი. არა მოღრა. ო ო? ბაზარი არ არის ბაზარი არ არის ბრატუხი. ხატვა რომ მოღრა. მხატვარმა არა ბოჭა დაგემკიდება თუ რა მხატვარმა მოკლა ბიჭო ჩემი დედა ვადერ შენ თუ ადამიანების რომ აიცო ყლეს დავდებ ჯირზე ბრატ მაგაცი არ არის სიმონ იმენა წმინდა წყლის კაცი არის ბრატუხა იმენა ტოპიამ დაბრიდა ბრატ. ყლეს დავდებ რაზე? საყოველთაო ბიჭო. სად მიდიხარ? მხატვარმა ხო? ოჭა დრაგებ ჯერჯე. Տես թե ինչ է ուզում։ Պաշտոններս ավելացնելու։ ի, ხო խոստացել էր, որ ռոճիկները պետք է ավելացնի, չէ՞։ Թե հենց Սերգեյի հաշվով ա կանչում։ Է, դե ինչ, ես ბიჭო მოიცა აქ ბევრი სუბტიტრია და შევამოწმე კამერა სად მიყენია ისე რომ მე მგონი წესით თქვენ ხელს არ გიშლით ხო? შეიძლება კიდევ ოდნავ გვერდით გაწევა ეგ არის. ნუ წაიკითხოთ. ვიშკი ვრა ეი დუ ელ დერსუმ էր։ մենք ինչ գործ ունենք։ Բա վիշկի չտեսար ոնց է դանակ խփում։ Է, լեզու չատ ա երկարում այ։ Ի։ Դու չտեսար, դու չէիր նայում? Ով, ես? Հա։ Ну как, мальчики? Մենք լավ ենք։ Դուք ինչպես եք? Отлично. Отлично. Шутите? Է, այդ դեպքում շատ վատ ենք։ Պլոխը։ В общем, нет у меня времени с вами шутить. Вот это документы о вашем увольнении. Подпишитесь и разойдемся по-хорошему. Կատակ եք անում։ Надеюсь, мне не нужно объяснять, почему я так себя веду. Սրտանց խոստովանեմ, շատ էլ պետք է։ Нет у меня времени с вами споры спорить. Понятно? Բա ինչ եք մեզ դատում։ Մենք մեղավոր չենք։ Не вы, это я виновата, что не отпустила вас с работы сразу же после вашей первой ошибки. И сейчас пожинаю плоды. Понятно это вам? Боря, что რა გრი? დერდუ სტო რა გრი? ეს გრი ჩუნე. მომენატრა ამ სერიალის კეთილები. მელოტი არ წევ. კარგი ამბავი მაქვს. აბა მითხარი? საქმე მოგვარებულია. მოკვდა. ჩაძაღლდა ხო? განუტევა სული როგორც იქნა. მერე? კი, განუტევა სული. მერე რა? როგორც დავგეგმეთ, ყველაფერი ისე მოხდა. დილით გამოვიდა პრაგულკაზე. ეგონა ყველაფერი დამთავრდაო. ყველაფერი მორჩაო. ეგონა ზვანოკზე მივდივარო. მერე? მერე რა, მერე თავის რკინის ტახტს აბარებდა. ყველას ეხუტებოდა, ტოპეს ეხვეოდა. არ ვიცი საიდან, როგორ და მოხვდა დანა. საცოდავი იტანჯა. როგორც ვიცი არა, საავადმყოფოში გადაიყვანეს და იქ მოკვდა. გასაგებია. ძალიან ცუდი, მაგრამ ძალიან კარგი. რაც მთავარია, გარდაიცვალა. ხო, აბა რამდენჯერ გაუმართლებდა ეხლა. შენ უმტორო შენა გაფრინდი? ნელა იფრინე, ნელა. სერგეის სული არ გადაგეყაროს სადმე. ო, ჩაძაღლდა, ჩაძაღლდა. ო, აღარ დაგჭირდება გაფრენა. სახლში ვარ, გამომიარე და ჩვენც ჩავძაღლდეთ. შენ ის მითხარი, ჩვენი მეგობარი როგორ არის? გამოვიდა მშრალზე? რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის. მაგ საქმეს ალბათ ტოპე შეტენიან ისევ. ტოპე სულ ლესზე მკიდია რა. ტოპე. ბიჭო, გო. ხო არ დავიწვი ძმაო, ა? კაი, რას ლონჩ, რა იზმენებში ხარ ძმაო? ყველაფერი არის იდეალურად. უეჭველი დავიწვით ბრატ, ყველგან კამერები იყენა ვაფშე ბრატ. მაშინ არ ეყენა კამერები, სათვალთვალოს რო ხსნიდი? აბა მაგას შენ ვერ მიწვდებოდი. ე, სლონიჩ. კაი, რა იყო ვიღადაობა შეიძლება? ყველაფერზე ღადაობა არ შეიძლება, ბრატ. რამდენი გამოვიდა ეგ ფული ძმა? ფუ, რამდენი და 12400 დოლარი. რა ჩემი ყლია. რა ჩემი ყლია? რა ჩემი ყლია? ვაფშე გაქვს ნანახი მაგდენი ფულის ძმა? ნანახი? რა იყო ბიჭო, შენ არ იცი ძმაო, მე რა საქმეებში ვიყავი? შენ რაღაცეების არ გჯერა ძმაო, ეტყობა აქ. ეგ საქმე რო გამოსულიყო 10 კაცი ვიყავით, თითო 60000 დოლარი გვხდებოდა ბიჭო. დაფიქრდი. რა 60000 დოლარი ძმაო? კურტკა ვერ ჩამოგიტანია რაც ჩამოხვედი ერთი გუჩის ზედით დადიხარ ბიჭო. რა კურტკა ვერ ჩამომიტანია ბიჭო, რებს მეუბნები ძმაო? 60000 ამას რა უნდა? ხო ძმაო. ხო ჩაგიგდე ლოკაცია? ხო, მერე მაგას მაინც ედე, მაგ დედამოტყუნ ლოკაციას და მოდი აქ. მაგას სუღლაზე კიდე რა ვარ? მე რო ხარ? ყველანი ძალიან შენ რო არ მყავდე რა ვარ მე ჩემი ხელბას მე გამიტანთ ამას ნუ მაგაცები აღარ მეყოლება რა გინდა რა ყველაფერი კარგად იქნება. არაფერი არ იქნება კარგად. აბსოლუტურად. მე ვიყვანოთ ეს ადამიანი. გაიგებს რაში არის პრობლემა, სიდან მომდინარეობს, გვირჩევს და იმის მიხედვით ვიხელმძღოლ იქნება გვაშველოს რა გინდა მუხუ. აა გვაშველება კაი. მაგ დამილაგებს ჩემ დანგრეულ ცხოვრებას 15 ლარში. ეს 15 ლარიც აღარ გვექნება შენ დედამოტყუნზე. და იცი მე მერე და გონიერ არ მამწეთავ იქათ. ახანა არც არ შემოათრია და რომ მაგას მოუწყე მაგასაც დედის შენ კი ინფორმაცია მასაყურებელი ახანა. რა ვარი მორწმუნე ქალი არ მუსარე მე მღარწმუნებ დედის წვნას მე. ჭიათურის გამოსავლენად სპეციალური ჟიური ორგანიზატორებმა შეარჩიეს. მობრძანდით! ჩვენება დაასრულეს. კეთილი იყო ჩემი. კეთილი უნდა იყოს მაგიტო იმაშვებით ამდენად ბრძანით დაბრძანდით ჩემი მეუღლე ნუგზარი. გამარჯობა. ნუგზარი. ყავას მოვადუღებ და მოვალახლავ. დაბრძანდით. ნუგზარი. პოპოები მოდი კი. ამ სიშორე სათხან რა ვახარ? რა ქი? ბიჭო, წამოვიღეთ, მაგრამ რა წაგვატყვეს ბრატ? ლოგინის გვერდზე კარადი და ხო აი? კი. აბა რა გინდა ბრატ? მაგას ერთ შესვლაზე აგებს კაზინოში. მაგას ვერც მიხვდება, ვაფშე ვერ დაამუღამებს. რა კაი. ეს რა ჩემი ყლე გაქვთ კიდია? ა? ანის მესია სად აგდია? სახლშია შესული. რაო ბიჭო? ვა, რა ზედა გქონია, რატო არ იცნობ ძმაო, საღოლ, მაგარი ზედაა ძალიან, რატო არ იცნობ? ამას არ იცნობდი ხოლმე ძმაო, რა ვიცი, კაია, ა? შენ რა გინდა ბიჭო? რა მინდა ბიჭო, ყველგან სარბენი მე ვარ, ხალხი უნდა გავარკვიო სად არიან, ვინ მანახებს უნდა გავარკვიო. ყლეზე გკიდიათ რა. კაი, დამშვიდი ძმაო. ეს ფული თუ გვეყოფა შენ ეგ თქვი მან რა რო წავალ. გვეყოფა თუ არ გვეყოფა მესია შევარდება და ი. შევარდება ახლა ვიღაცა მეზობელთან. კაით ბიჭო, კაით, რა მისტრაკი მაინც გქონდეთ რომელიც. რა მისტრაკი, რა მისტრაკი უნდა მქონდეს ძმაო. ყველაფერზე მე ვარ საცალისო, ყველგან უნდა ვირბინო, მივიდე, მოვიდე და საქმეები ვარკვიო და თქვენ სირზე გკიდიათ ვაფშე ყველაფერი რა. ბიჭო, სად არიან, რომელ ციხეში არიან ზოგადად? რაში გაინტერესებს რომელ ციხეში არიან შენ? წამოდი დეეგდე მანქანაში და თუ ვინმე სადმე წაგიყვანა მადლობელი იყავ. აუ, შენ თუ სადმე გამოყვე სომხეთის გარდა ბოზიშვილი ვიყო ძმაო რა. წაგიყვან სომხეთში. ჩერეჭია თუ რა. შეგეწირა. ავად მყოფს ხედავ. მამიდა ჩემი. მამიდა თქვენ. ჩაბარდნილი არის. ლოგინს ვხედავ. ლოგინში დედა ღმერთო ზუსტად ყველაფერი კი ჩაბარდნილია ლოგინში არის კი. ძალიან კარგი ბავშვები იყვნენ და შვილები ახლა შვილი ერთი მყავს კაცო რა შვილები მაგრამ დედა ნაცვალოს იმნაირი სასდელი იყო ცუდი და მაგი ხო არის კარგად რას გიჩვენებს? აი კონკრეტულად ვერ გეტყვით, მაგრამ ყველაფერი კარგად ექნება. ძალიან კარგი. იმიტომ რომ თავის გემოზეა ყველაფერი. ხო, კაი ბიჭი მყავს, კი ძალიან კარგი შვილი მყავს. გეიღებ ეს. დომე. სად წაენაწყლე შენ ჩემა? რას დაჩეხაობ ეს დედამოტყლულებები, ო? შენია ბოზოვა და ბოზოვა შეხაობ კი არა. მინდა პატა და პატაჭი გაათამაშე ყველას გულისთვის. მე ჩამაყუდი შენ. მე რა? თესლა ძმა. შენ ახლა მე მკითხულობ და შენ ახლა ჩემზე აზრობ მაგრას. შენ ხომ მკითხულობდი საგიჯეში. ფარო ბიჭებს. აა ტოპე დაგვიბრუნდა, გამოგიშვეს ბიჭო. ტოპე! რა ვიცი ძმა. გამომიშვეს რომელი არის? მიდიო. ტოპე მიდი ძმა შებერეო და რაზეა საუბარია ესე ჩვენ თან გადაგყვებით ყველანაირად იმნაირი მაგარი სასტავი ვართო სიმონ. ბიძი სად არის? რა ვიცი, ერთი ხუთი დღის წინ წაიყვანეს და სად წაიყვანეს? არ ჩანს. სადა გოუშვე შენ ჩემო ვაფშე სიმონ და მე დამტოვო მაყურებლად ხო და ეგ არა ხედე ცოცხი არის ტოპია ჩემი დედამო მოკიდე ხელი იმას. რა იყო ძმა? გამეგელია და წაუყლევე ისევე? რა ხო? ალბათ სერგეის ამბავზე, აბა რაზე წაიყვანენ? აბა რაზე წაიყვანენ ბიჭო? ანუ კაი ვერ აზროვნებ ვერაფერი და კაი მე დოუშვათ ძმა, აცკა მე რა გაქვს დაყენებული ციხეში რო გაარკვიო რა ხდება. შენ დედას შევეცი ერთი მკითხავი მაინც მიიყვანე რომ გეიგოს სინამდვილეში ვინ არის თუ რა ტყუილი რომ გვახეხიეს აქ და ეთობიან ჩვენი რაღაცეებით. თუ ახლა ჩვენ მომკითხავი რო გვქონს და პატრონი არ გვყავს თუ ჩაგრავე თუ რა დედის ყდა ხდება ამნაირი ხო არაფერი გამიგონია ძმა. მე ბიჭო მას შევეხუტე ძმაო და დანა დაატკიო, ანუ გადახვევაში და გადაკოცნაში დაატკი დანაო და ბიძი იდგა ჩემი 3 მეტრი უკან, მაგათ ბიჭო შიგ ხო არ აქვს ძმა. ბიჭ, ჩემი დადა ვადირე მე ვაფშე ბიძიას უკან მიდექი რა. რა გინდა ძმა, გააჯვი და მე მეიდე აქედან ხო შეიძლება დამანებოთ ანუ. ახლა მე გარიდო ხო ჩემი დედა პლანი რომ მქონდა ქედამდე ნაცხარში ჩემი გარი. რა იყო მამული ძმა? სო ბიჭებო, ბენზინი ჩავასხეთ. საჭმელი გზაში ვჭამოთ და ამაღალ რო ჩავალ ერევანში დავიძინო და ხვალ ვნახოთ რა. დღეს გვენახა ბარემ ძმა. მე სანატორიუმში კი არ არის ვინ გვანახებს ახლა ამაღალ მაგარ. მესია შენ ის 200 ლარი რომ მოგეცა სად წაიღე? ჩავრიცხე რა. სად ჩარიცხე ბიჭო, რა იყო შენი? სადა იავნანას ფონდში რა, მაგარი კუშები აქვს. საღოლო. ბიჭო, დღეს კვარას თამაშია დაწერე რა კვარას გოლი 50 ლარში. აი რას მომიც რა. ხო იცი რომ ნაჭამი აქვს და უნდა ამოვიღო როგორ. დადევი რა 50 ლარში უეჭველი გაიტანს ძმაო, დანარჩენი ტრაკ შეითხარე რა. ბიჭო, შენ ხო არ გაქვთ ორივე? რა ვერ გაიტანს ძმაო. თუ რა იყო ძმაო, ფული არ გვაქვს, რა გჭირს? მერე ფული რო გვაქვს, მაგ უაზრობებში გასაფლან გადგვაქვს. აუ ბიჭო, შენ დიდი ნახვი ეხა გზას უყურე მანდედან უკნიდან რა. ცოტა შემცირდა და შენ ზამთარი არის ახლა აწი ქეშექცი და დედამოწმულმა. სიცივე რო არ და ყინვა რო არის, მადან არ გიჩვენებთ მაგაში მაგ დედა. მოგზაურად ხო? მოდი ლალე, მოდი გოგო, სად ხარ ეს შენ და შენ გელოდეს ესე. მოდი. გამარჯობა, როგორ ახარ, ნუგზარ? აწი რა გაგვიჭირს გაზა. დავდექით ფაქტიურად ფეხზე. სად ხარ გოგო? ვერ წამოუთნია ზაური, ვერ ამოუყალე. კაიგად შედი რო გაიგოს მომკლავს. მოკლავს და ღირსი წიგნები გვაქვს. მე რომ მაგ თავზე დავიჯენე მასე კი არ არის. რომ დავისვი მაგ თავ. ყავას მოხვდე და ჩაუხედე ერთი ჭიქაში რომ დასარდები გეხვეწ. ძალიან ლამაზი, ძალიან კარგი წესიერად სახელი ყო ბიჭო, სახელი დამიწერა წესიერად ყო ბიჭო. შენაც უნდა დაგიძახო, ქე ვიცი მე ვიცი რას უნდა დაგიძახო მასე თუ არა. არ გწხვენია ტანჯექს, ა? ისი უნდა მწვენოთ რა? რისი უნდა გწხვენოდე? შენი ძმაკაცი არ არის აბა. როგორ ექცე? ან არ მოგენატრა. აბა რა ძმა. ხო ასე ხარ სიმ. მინე შეუგნებლობის ლაღი იმენა აღმართი ბოზიშვილი იყო დედი მთა იმენა ვერ გააძღებ ადამიანს რაცა უნდა გაუკეთო. ხო ასე ხარ ბიძი რო უნდა და მიდიო ტანჯექს უბეო იმენა უბეო იმენა იყავი შენთვის და თან წოუყვევეო. შენ ეს გუშინ წინ მიტირა შენ როგორ წექანა. შენ ტოპიას უთხარი, მადლობა ტოპია ახლა რო გამოხვიდე ჩემი დედა ვადე ტანჯულებს რო უღარხე პატივს და იმით ვარ სახლში წინ ისო გაიგე ბიჭო. ასე გედეცი ძმა, მე ნუ გამithვალისწინებ ძამიკო, შენ გithვალისწინებ რა. ჩემი დედა ვაწყებს რა, ჩამოვიყვანდი დავაგდებდი. აბა რას იზავდა სიმონე? იმეს არის ხო მახომ რო გათრია სახი? ო, მაგარ დაპოლიზებ რატო ხარ? გაბლიკებულზე, ა ბაზარი არა, დაპოლიზებ მეც გათრევ შენ იმას. ამასაც ვათრევ რა, ასე თუ არ ისე. ქე თო ჯღანაობთ, მაგრამ ხო იცი, შეიძლება ერთ დღეს ექა პატარა ტოლობა შემოაგდონ სიმონ და გამოუშვან გაზით. რაც გეიგებ ძმა. სად წეიყვანეს? ან რატო წეიყვანეს? ან თქვი რომ მიმყავს და ვკლავ ქე მაინც აბა რა ვიცი ძმა. შენ დარდი ნუ გაქვს. გიორგა ბევრი მგელია თავს არავის დააჩაგრინებს. თან აქ არის სადღაც უეჭველი ვიცი. ჯვარი მწერია ძმა. მაგის დარდი არ მაქვს რა, პირიქვისკენ მიქნიაო. ბებერი მგელი არაა და თავს ვინმეს დააჩაგრინებს. ეგრეა. ასτα ანუ ხო ასე ხარ მაინც. სმატრიაში მინდა ტოვა ისე რომ წევიდე. მე ეთქო შენ ჩობანო შენ. შენ ეხანა რაღაცა გაქვს დატოვებული და წადაუყარაულე მაშინ. არ ჩავრეცხე ვიცი რო გიყვარს. არ ჩავრეცხე ვიცი რო პიზდეც. აბა. გადავყალევდები. თქვენს მეუღლეს ვხედავ ქალბატონო. განა ფულს არ შოულობს, მაგრამ ხელგაშლილია, ხელებია გაშლილი. უნდა ვეცადოთ, რომ მოვამუჭინოთ. ჩემი ძმას ყველაფერი კარგად ექნება. კარგად ექნება. მშვიდობა არის. რა ვიცი, ყველაფერს ჯადოს აბრალებენ. აბა რასი ძალიან ჯადო არის ყველაფერი ესე. მაგრამ მოუგვარებელი ხომ არაფერი არ არის ქალბატონო. ნამდვილად არა. ყველაფერი მოგვარდება. ესე იგი მოგვარდება. მოგვარდება. 15 ლარში. თქვენ ჩემი ნომერი ჩაიწერეთ. რა თუნდა ნომერი კაცო მე ამ მე გეტყვი ლალი. მე წავედი. და გეტყვი ყველაფერს გეტყვი ხო. კაი ლალი, კარგად იყავი. ჰე ძმა! დიახ, უკვე ბიჭო, ეხანა რო არ მომამტვერო ძმა, გადი გაეტკე რა. ადგილი არის საჭიდაო თუ გინდა. ახლა რო ვიდო რა არის? მეძინება ძმა, ანუ ერთი კვირა არის ამ ძინები ადამიანის. მე მიერ დაგაძინებ რა. ლოგინი არ იყო შენ გამოყალე. აა, ბოდიში ყრეში ლოგინი არ ქონა ტოპია. არ მქონა ძმა, ვიღაცების გამო. რამე ხმას თუ გევიგონებ. ბოზიშვილი ვიყო გამო მოკიდე ფეხებს და გაკოკიანებ მაგ თესლი თვალები თუ ქაჩავ მადანა. გაჯივია ხო აქედან. ეს არის არ მაქვს რას მიგიგენი შენ? ეს რა ტოპე. ვიცი კითხვა არ გიყვარს. ვიცი კითხვა არ გიყვარს. ამიტომ ბევრს არ დავწერ ძმაო. მოკლედ ცოტა ხანში გადიხარ. გეგმები გაქვს, ახალგაზრდა ხარ. თან ისეთი ჟილკის როგორიც მე ვიყავი. შენ ასაკში მეც ეგეთი ვიყავი ძმაო. ხედავ სადამდე მოვედი ტოპე, ციხეში დავბერდი. ცხოვრება მაგ ჩაიარა. ეხა მომისმინე. ზუსტად ვიცი რომ ის კაცი შენ არ მოგიკლავს. ჩემი ამ საქციელით თავს ნუ დაიდანაშაულებ. მინდა გავარკვიო ჩემი ძმაკაცის მკვლელი ვინ არის. მაყურებელზე ფიქრით თავს ნუ დაიტანჯაო. აქედანაც მშვენივრად ვაკონტროლებ ყველაფერს. ახლა კი მომისმინე. ჩააბი შენ ტანჯექცას ჯაჭვი და უბერეთ ძმაო, მიდით, ბოლომდე უბერეთ, მოსორდით აქაურობას. გზა იცით. აბა ჰე. ფიცი შეპეპერონგელო ხო. წეთრა! წავიდა ხო? გამეიკვლევდით ახლა თქვენ ყველა. რაც გამოსაღლები იყო, გამევიკვლიათ ნუ გზარა ჩუბინიძე. დედახ რა კაი, კავკასია პლანიტა არაფერ მეყვარს ვიცი. რა ის უნდა გექვა თუ არც ამირებდი თქმას? რის თქმას ვაბედებდი, აბა მითხარი. რაში ტანჯულზე რატო არ ნერვი რა სინე ბავშვების მეტი რა ქონია? იოფტო. ლუიზა, მომეცი მეტი პირსახოც მე და შევალბარე მაგრამ შესაქონელო კაცო შენ. მეტი მე რა ვიცი, ნუ ჩუბინიძე რა უნდა ვითოდე კიდე? რაზე მეჩხუბები ლუიზა, რა ხდება? საქონელი. შეგინე ბოლო შე იმან დაგაყენა გლახა ხასიათზე იმის დედას რო შევეცი ახ დევეწიო გასულიერი იქნება ხარ. ეხა ტანჯულას სიმონ არ დეი და ორ ნაფასი ვინ არის მამხედავ ჩემი დედა ოკეთე. გიფიქსიებ რატო? ეგ არის გადავაბა. აუ რა წაკიდა? როგორ ხარ ბატონო ხომ გამიშვებ? სად არის აზუცელი? ვინ არის აზუცელი ჩემი დედა არ ვიცი აბა. თავს ნუ იკატონე. ბატონო ჩემი დედა პირველად როგორ მიაბენი? არ მე მეგონია ჩემი დედა არ ვიცი რატო ხარ რა მაწიე ხო? მავწია ხო მავწია მაგის და მეგონა შევძლებდი. მაგრამ ვერ შევძლებდი. ჭიბულა ბრატუხა ჩემი დედა დავატირე სიმონ შენ რა გონია ხა ეს დუჟენია მე არ ვიცოდი და რომ მოხვიდოდი და ყველაზე დამიჭირთი ხარ ჩემი დედა დავატირე ვიცოდი ბრატუხა. პროსტა იმენად თავისით გამშრალი პლანი მაქვს ნაპასი შენთვის. წავ. მოდი ტოპია შეყლევ შენ უნდა ვიცადო ჩემ ჩემი ბრატი არის. ტოპე მოიმია ბრატ. ჯიბო ჩემი ზარია. ჰა. ჯიბო. ეს ჯიბო არის. ხო მახუჩალო გიყებოდი. ჭიბო ჩვენი ძმა არის შენ ჩემ არ გამიწვია შენთვის. ჩემი ბრატი. აბა რას მაწევიებ ხო, რას მაწევინებ, მიდი, მიდი. რა შენ მაინც არის ჩემი დედა ეტოლო მაქვს ერთი ნაპასი სიმონ აბა 13 ცოტა ყლეობა იყო არა. აზუცელი. მოდი ძმა, მოდი. აა. ბიჭო რა ბანძის ვიდანია აი. გერმანიაში იცი რა მოხვედილი იყო? ბიჭო, პასერკეს ხო უეჭველი მიცემენ? რა არ მიცემენ ბიჭო, ტყუილად მივესწავდნენ ფული. არ მიცემენ და მაგათ მომიტყო. ხო უთხარ რომ ჩემი სახელით შეაგზავნე თქო ბიჭო. არ იყო საჭირო მესიამ გამოგიგზავნა თქო რომ ეთქვა. მოვა ნახავ და შენ თვითონ უთხარ. სლონიჩ, ისე შენი აზრით რომელს გამოუშვებენ პირველს? ბიჭო, ტოპეს უეჭველი რა. ტოპეს ხო? იასნი. ფაჩულია შედაბნა. აა, გაიჩიტე. მესი რა ვარ შენ ჩემო ბალო სლონის ძმა. რა შვები სიმონ. ბალო. შესულელა რა შვები ძმებო. ხო არის მშვიდობა სიმონ. რა შვები მესი. ფენაცვალეთ ბიჭებო ხო ასე ხარ იმენა მართლა რომ მენატრებოდი და ჩემი ძმა. მესია რა შვები ხო ხარ შენ ჩემო ჯიგილო. ხო ჯიგილოდ მეებინე ძმა. ტოპია ყველაფერი საკაიფოდ ბოლოს ანუ ჯიგილურად და ჩამოვიდი იმენა. უთენსლესაც. იასნია ხა და ჩემოსულა. ხო მშვიდობით ძმებო. ყველაფერი ხო ისე რავა ჩვენ გვინდა რა შვები? სახლი გავიტანე და თითო 160,000 ხვდებოდა რა. მაგრამ ჩაშვებული იყო არ გამოვიდა. მოუმატა ძმა. მაგის ჩემო მაგას ვიყავით სამი წელი მაგ ბაზრებს რომ ვიმუშაობდით და არ ძმა მასე თუ არ ჩაგიშვეს ვერ გადგები ამ ბოდიში ვიყო. რავი ხო ასე ხარ სიმონ. ერთ თვეში მეც გამოფიქსირდები, გაერთკენ და მერე მე ვირბინოთ ერთი ჩვენ გვევასება ისე შევაწუხოთ ბებრების. საღოლ ძმაო, საღოლ. ერთ თვეში აქ ვართ ბრატ უეჭველი და რავი, შენ წინასწარ მიხრხსეს დაგვირეკე რა. რავი, ხო ასე ხა თქვენ ყურადღებას და იმას ყველანაირად ვაფასებ ძმა. მე რა თქვენ სიყვარულში ვარ, მაგრამ რავი ის MC-ს არაფრის თქმა უნდა, კითხეთ ერთი აპა. როგორ ხარ მეგობარო? ხომ ხარ მაგათ? გაიხარე. როგორ ხარ? მესია! როგორ ხარ თქვენ მეგობარო? მე რა მიჭირს, შენ რა როგორ ხარ? და ბოზარო, ხომ ხართ მაგრად? მაგრად, მაგრად. ცუდად რატო უნდა ვიყო, შენ სავით 6 თვე კი არ მიხედა. მიაჩო ტოპიამ უკვე მოასწრო ხო ჩემი დედა და მეიწერე. რა ხარ რა? ხო და ჩემი დედა მოდი ტოპეს ტრეკით ბლატავს ეს ნაბოზარი. ჩემი დედა მოდი მოასწრო ხო მობლატავება უკვე აუ ჩემი დედა ტოპია რეები უბაზრიას. მე ვარ ყველაფერიო და ვინც ვარ მე ვარ ამ ციხეში ხო ჩემი დედა მოდი. ნააბაროთ ბრატ. ძაღლიშვილი ვიყო ბრატუხა მაგ ტიპმა სიმონ საძმო რო ვარ სამეგობრო რო ვარ სამხანაგო რო ვარ მაგიტომ გოუყლება ბრატუხა. ჩემი დედა მოდი პაჩკა. მე რო აქანდა არ ვიყო სიმონ რას აპირებთ ხო? პროსტო შემდეგში რომ მოხვალ კითხეთ ბრატუხა ტანჯვიდან რო არ ყოფილიყო რას აპირებდი ბრატ? მაგუმადურ ტანჯულისებრს გადაეცი, ხო არ დაგავიწყდა საქართველოში სროკი ვინ გამოგაძრო თქო. ძმებო ისე ანუ ხო ასე ხარ სიმონ თქვენც ანუ პაჩკამ ჩამოგიყვანათ ეგეთ ჩვენმა მეგობარმა. თქვენ ტამოჟნიიდან განმოხვედით ძმებო სიმონ თუ ტყიდან განმოხვედით ანუ მე ტანჯულის პონტში. აუ პაჩკა ეს ბიჭები სიმონ აღარ დეიჭიროს. მე ქე გავდივარ ერთ თვეში აქედან და ცოდვები არიან აქ რა არ უნდა აკეთო. აღარ დეიჭირო პატივისცემის პონტში. ნენო ერთი მანდილი უნდა ვატარო ძმაო რა. რა იყო ჩხუბის გარეშე არ შეგიძლიათ ბრატ რა. მე რას ჩხუბობ სიმონ? მესია ჩემი ძმა ხარ სიმონ ხო ასე ხარ. ბაჭკო შეისვენე ძმა შენ. ტოპე, შენ რა შვები როგორ ახარ ძმაო, ხო ხარ ტოპურად? რა გენაცვალე. მესიკო ჩემი ძმა ხარ ხო ხვდები სიმონ, რა ვიცი ძმა რა. ვარ მაგრამ თეოკბილებით ვარ მართლა ბოზიშვილი ხო იმიტომ რომ სლონიჩ მაგ გაიდეოლაგებელი ციხე ძმა. ანუ ხო ასე ხარ შეიძლება აქ ჩემ მოხვედრაზე ბევრი იზრუნდეს, მაგრამ აქაურ სიტუაცია ბევრმა არც იცოდა სიმონ. ქაო წისქვილის ქვა დატრიალებულაო, მაგრამ შეიძლება მაგიცო დატრიალდესო და მაგასაც გოუძლებო რა, ანუ ხო ხვდები ისე, მაგაც რაღაცა სპონსორები იყო, რაღაცა მოთხოვნები იყო. ტოპე გვიმეთვალყურევე სიმონ, რაღაცეები დაგვიასკლადე, დაგვიპაიატკე, მაგრამ ხო ხვდები, ახლა ჯერ გარეთ მაგ სიმონ საქმე, რა ჯვარი მწერია იმ თემაზე უარი კი არ წამიყვანია და რაღაცა, პროსტა მე თვითონ შემოვატრიალე საქმე ისე რომ შენ უფრო პალაჟენიაში იყავი ეხლა აქ თუ ტანჯულა? რავი ძმა, შენ გააჩნია ის დვიჟუხას გულისხმობ თუ არა? რაღაცეებში ტანჯულია მოწინავე, ხო იცი მაგას ყლეობებში რო ვერ აჯობებს სიმონ. დვიჟენიაში? ყველანაირ დვიჟენიაში ვარ ბრატ. ჩემი დედა ვატირე სიმონ ხატაზე რა ჩამოდის მესია ბრატ, ჯერ მოდის ტანჯიქსასთან, მერე ნაწილდება ზონაზე ბრატ. ბიჭო, რაღაცეები შემოგიტანეთ და რავი, თუ რამე გინდა კიდე სანამ საქართველოში წავალთ გვითხარით და მოგიტანთ. შემოგივლე ძმა, ხო იცი სიმონ, 1%-ითაც რო მე ვიცი რომ თანყვებით, მაგრამ მართლა ისე ანუ ამის გულისთვის მე ვიწვალე ძმა, რომ რაც მოუნდება ახლა ტოპეს თავისი პატარა სულები ხატაზე ვუსულონ სიმონ და მე გამოვალ გაეთკენ და შევბეროთ რა. სიმონ არ მინდა არაფერიო ხატაზეო ასეო ისეო ყველაფერი მაქვს. აუ რა სერია ჩემ დედა რა არ მინდა. სლონიჩ, კაროჩე ერთი რულონი ფოლგა მინდა ბრატუხა ჩემი დედა ვატირე 200-იანი და თუ რა მინდა ბრატ. მესია ტრუბა კვადრატი მინდა ბრატუხა 10 მეტრო შლანგი მინდა ბრატუხა ლისტები მინდა ბრატ. მიწა საკანა ვიშოვი ჩემი დედა ვატირე ორი ცალი კაი ჩითილი მინდა ბრატუხა. სამი ცალი სიმონ კაროჩე პარნიკი მინდა ბრატ. ბაჭკოიჩ, ლუიზა რა ვარი არ ჩამოყვაათ? კარგად არის, კარგად. მაგან არაფერი იცის. ნუგზარა მიცის, მაგრამ ყლეზე კიდია ხო? ისე სლონიჩ ის მასტე ისევე ჭიათურაში არის, ხო? ხო, იქ არის რა, სად წავიდეთ. მე აცოდინე ძმა. აცოდინე რომ ტოპე გამოდის ციხიდან გადარეული თქო ძმა. მუბარა შენ ის ციხიდან გამოდის სხვა ქვეყნიდან თქო სიმონ და ურჩი რომ დეიმალე დედის პოდაში თქო, მაგრამ პახოდუ ისიც დაუფიქსირ რომ მადაც მე დეიმალები მადაურობის გზაც მაგრად ვიცი თქო სიმონ, ხო ასე ხარ? ხო და სისხლის ღრა უნდა ავტეხო ბიჭებო სიტყვით. ტანჯექს ძმა რო გამოხვალ იმენა მაგარი დავლიო. აუ უეჭველი ჩემი დედა ვატირე. ხადაო, იასნიო რა. მერე მოვწიოთ ძმაო. თავზე დავიმხოთ იმენა. აუ, სხვანაირად თუ არ ბოლოს ქალებში და წავიდეთ. პირველ ქალებში ხო არ წავიდეთ? ხო. ჯერ მოვწიოთ ჩემი დედა ვატირე, მერე დავიშვათ ქალებში. როგორც შემოგივლე ხო ასე ხარ იმან თქვენთან ერთად ვართ ბოლოს. იმენა ბოლომდე ყველანაირად, მაგრამ რავი ახლა ქალებში მე არ წამოვა თქვენ დეეშით სიმონ. მე გარეთკენ დამხვდებიან სიმონ, ხო ასე ხარ? არა, არა. სკოლაში დაპასე არაფერი გაქვს. ბიჭო, კი, მქონდა რაღაცა ტოპეს მივაწოდე. ტოპეს მიეწოდე, სად არის? ბიჭო, რა ეს აჩენკი. ხო, ერთი წუთით დავემშვიდობო ბიჭო, მიყავარ პროსტა თუ არა, ისე კი არ. ხო, კი. გამისწორდა ბრატუხა, გამისწორდით ბრატუხა, შემიძლია დავატირო. ველოდები, თავს მიყიდეთ ბრატუხა და კარგად მობაზარე. კარგად, აბა. აქ მოვდივარ ბრატუხია, რა იყო მეგობრებო, ნახე, ამ ხანაგების რა იყო. მოთახლევი. ხო ასე ხარ? რო იტყვიან რომ ჩვენი წასვლის დროს დადგაო სიმონ. მე თუ აქედან წასვლაზე ვიტყოდი და მაგას თუ ვახსენებდი და ვაფშე. მაგრამ ხო ასე ხარ? აი მე ნანება ყველაფერი და ნანება ტოპია, ჩამე და დავატირე სიმონ ერთი ორი თვე თუ არ დამრჩე იმენა ჩვეულებრივად რა კიდე. მოდი თვე კი არა, შენ გამოსცირებულო მაგას ვლაპარაკობდი ახლა რომ ამნაირ მაგარ ხალხთან ერთად ძმა, ამნაირ ადამიანებს სულის და გულის მქონე ხალხს მთელი ცხოვრება რომ ყველგან გავყვები, ციხეში კი არა ბრატ, კლდეზე ბრატ, გადასავადზე. მე ასა და მოგიყავ. რაზეა საუბარი, მაგრამ ცხოვრებამ ახლა ასე მეიტანა, რომ ჩვენ გარეთ ვართ საჭირო რაღაცა პატარა-პატარა თემები მახუთში სიმონ. ჩვენ გარეთ უნდა დავფიქსირდეთ სიმონ. მაგარია ძმა. მაგარი არ ვიცი ძმა. მიხარია. სლაბოდა. მაგარია. ერთი სული მაქვს მე როდის გავაკეთე იცი რა. რას იძახი ძმო? შენზე მეტი ერთი სული მაქვს, შენ როდის გახვალ გარეთ, ხო ასე ხარ ძმა? ხო? ბიჭო, რაც შემევედი ძმაო აქ, ანუ ხო ხვდები, მინდა რომ რაღაცა ჩემი ნამდვილი გარეული სიყვარული განახოთ იქანა რა ვარ, ვინ ვარ და ზოგადად ჩვენ ჭიათურლები რა, ვინც ვართ და რანაირი ხალხიც ვართ, რათაც შეგვიძლია რომ ადამიანს შევეხუტოთ, მე ვეფეროთ. ხო არ ღადაობ. სულ სხვანაირად ბრატ. თქვენ რო გარეთ გამოხვალ ძმა, რომ წავა იმენა გადამბული დღეები ჩვენი ჩახუტების და ერთად ყოფნის რანაირად გითხრა რისი ძმა. კაი, შეჩემ რა ჩემი დედა რა შეეცი ხა ბატონო, გარეთ გამოვიდე და იხა შეგიყურებ ჩემი დედა ვატირებ. რა დამოუყარე ფასოლები თვალებში ბიჭო. ტიპ რა დონის შეუგრები ჩემ დედას დავატირებ. თავიდან რომ მევედი ბატონო. ხა ეფე ეს ორი ყლევენ არის. არ მიიღეთ კუნტურული შოკი ძმა მას მაგ ტოპიას რა დაენახვა ხო გამოვლად. შენ ხო ახლა ის რა რა ლაპარაკობ ჩემ რა იყო ჩემი დედა დავატირებ ლაპარაკი მაგ რა არც მე არ მევასებ რა. გრძნობებით ვლაპარაკობ ადამიანს. გრძნობებით ვლაპარაკობ მე უგრძნობ რა დაინახე ძმა. მაგრად მოვიწყენ თქვენ რო წახვალთ. ღადაობ ძმა. მაგი არ ვიცი მე. რას იძახი მახუჩა? მახუჩი. ჩემი დედა ვატირე შენ არ მეიწმინდა ბრატუხა. კითხვა ხო იცი რა? ხო და დაგითხრა იმენა სერიოზულ ფლეი რა. ჩემი დედა ვატირე ბრატ. ნუ ღადაობ. აი ღადაობ ძმა, სიტყვის გამკეთებელი კაცი არა, ნუ გზაეთში. შენ მოგიგზავნის კი არა, ერთი ხუთი კაცი დეიმატე იმასაც გიჩენს ეს. დიდი ხანი არ უგინებიან უგზა რა შენთვის. რა ვიცი ძმაო, მოკლედ რა. რა გითხრათ სიმონ? რაც აქ შემევედი ძმებო? რაც გევიცანით ერთმანეთი, ჩვენი კაცური და ვაჟკაცური ღირებულებები რო სულ ერთმანეთს ემთხვევა და უარესად ემთხვევა ძმა. ჩვენ რო ერთმანეთისთვის მართლაც ძმობის მეტი არაფერი შეგვიფიცნია. ზუსტად მაგ სიყვარულში გესაუბრებით, რომ ხო ასე ხარ, რანაირადაც გვეკადრება ძმა, ზუსტად ისე გაგრძელდება ჩვენი ურთიერთობა და ურთიერთობები. გაგრძელდება? ჩემე და დავატირე ბრატუხა. რა ვიცი ძმა. ჩემე და დავატირე სიმონ მახუჩა, სროკიდან რო გამოხვალ ბრატუხია, ჩამოხვალ ჭიათურაში, ტანჯულას იკითხოთ ბრატ, ჩუ გეტყვიე დაგაჯერე მაგარაში გიყოლებ ჩემთან. ჩემე და დავატირე. პროსტო რა. ეს ტრაკანი. ტრაკანად არ დაირჩეს ბრატუხა. მოსულა. ბაზარი არა ტანჯიქს. მოსულა რა. რა თქვა? პროსტო რა. ეს ტრაკანი. ტრაკანად არ დაირჩეს ბრატუხა. მოსულა. ბაზარი არა ტანჯიქს. მოსულა რა. აუ ეს რა კაი ტიპი. Удачи! Спасибо. უარღატაო. ნუგზარა, რა კოინა არ არის წვერი ახლა არ ვარ პარსო. რა ხარ შენ და უნდა დავეჭრა სახლში შენ ფეხებზე არ გედი. შენ არ დაინახე არაფერი შენ. მოდი მამადები ყურზე ესე. ვერ ხედამ. მოდი მამადები ყურზე ესე თქო. ხო შემეცით თქო. ხო იმა ელზა. გაგი. რა დღე არის? ნუ მადლობ მეიწვა ჩემი დამატება რა კახე გოგო ხარ რო გაგახსენდი. არა რას ვაკეთებ ნუგზარის აქსიც ხედა. ეს არის ეს. ხო ბავშვიც რო არ არის აქეთკენი და რაღაც ხალისი მაქვს და არაფერი. კარგი გოგო ხარ, მადლობა ძალიან დედა. კაი, კარგი. რა? ეს იყო მათი ძალიან რა დედის კვლავ უნდა და მე რა უნდა მე დაქალება დაბადების დღე მომილოცე. შენ მოგიტყან. ეს არ გაგიდი შენ. შენ დედა მოწყვლო მაგის თუ შენ დედა ჩემი სიკვდილი დედა ჩემი სიკვდილი. არ იგვინება ბრატუხა. ტოპი, სად ვარ ბრატუხა აქა ჩემი დედა დავადირე. ამ ხელა კიბეები ევიარე ბრატ. ერთი წვე წყალი, ერთი ბანტარი არ უნდა იყოს აქა ბრატუხა. რაო ძმა. შენ თუ ერევნის სვაბოდას ვეგზნობ, მაშინ ვაფშე ვერაფერს ვერ ჩემი დედა ერევანში არ ვარ. სირი? რა გინდა ბრატ? რა გინდა რატომ მოყელე მოგნა იყლე ხასის? ჯერ ამდენი ახრანა არის შენ გამოსიდებული და მერე მეორე ძმა ქალაქის შუა ცენტრში რო ხარ და ვინმე 1000 ტურისტი დადის, ვინმე რო ქართული იცოდეს და მე ვიდეს ძმა რო შენ რომ მაგ საუბრებს და მაგ სიტყვებს აფიქსირებს, ვისთან მიმართებაში აფიქსირებ მაგას შენი პიროვნება არ მიხსენიო, რას პასუხობ ძმა? ერთი საათის ციხიდან გამოსული ბიჭი, რას პასუხობ? რაც მაგას პასუხობ, ჩემი დედა დავატე ჯერ ერთი პასუხობ, ჩემი დედა დავატე. მე ერთი მაცოდე ბრატ, ჩემი დედა დავატე და სიმონ ერთი საათის გამოსული ბიჭი ვარ სიმონ ციხიდან მორბენალი ბიჭი ვარ ბრატუხა მაგას ვიტყვი. მერე მეორე ბრატ, სიმონ გაიგო ხო ჩემი ნალაპარაკები სიმონ. მე ვეტყვი ბრატუხა, ერთადერთი ამ სიტყვებით ვისაც შეურაცხყოფა მივაყენე არის ჩემი თავი სიმონ. და მე ვინც შეურაცხყოფას მომაყენებს მოვწვავ დედის მუტეს ბრატ. აა ბაზარი არა ძმა. ისე მაგ გახსნაც რო ვერ მოუგონო ხო ასე ხა სიმონ შენ ძმები გყავს ახლა იმნაირი საძმაკაცო სიმონ მატომ მაგინი გიშველია. ხო შენ ყავ მაგარი საძმაკაცო სიმონ ციხიდან გამოხვალ ტახტას უყველა ერთად. ვინ ჩემ ძმაკაცს საუბრობ და მესია ჩემ ძმაკაცი არ ბრატ. ფაჩულია ჩემი ძმაკაცი. ფაჩულია ესე იგი უნები ზუსტად. რაზეა საუბარი, მაგრამ მაგნაბოზვას მიხსენებ და დაგაგორებ. ხო მაგნაბოზვას ვაფშე არ მიხსენები მე ბრატ, ხარ შენ ფიქრებში ცხოვრობს ეგ კაცი თუ არა მე ყელზე მივიდია მაგ. რაო რა მინდაო ძმა. 1000 დოლარი რო დავტოვე და ჩვენ ვერ დახვდითო სიმონ რაო მაგას ერევანში ძმა 1000 დოლარი ფული გონია? ფული აპარა არის ჩემ არა. შეგამასირებ. წამოდი ტასაცმელებს მაინც გიყიდი რო დადიხარ ყლესავით. რა პონჩი დავდივარ ყლესავით ბრატ? არავინ არ დამსახავს ახლა და რა სანქციები რა კულტურა შენ არა მიცი ეს 600 რო დგება რო 600 და 1600. მოსულიყო იქ. ალისებს ეს მზიანი და ფონოგრამა უარგეს არის. მსგავსი დღეს ხომ ხო გილოცავ რა გილოცავ. მაღალი და მრავალი. შენ ყოფილი მე ეს რა არის ბიჭო? რა არის ასე მალე ეს რა არის ბიჭო? ძალიან ჩემ მერე მევიდა. ძალიან მეწყენა ოხეცა მოხვიდა ჩვენთან არ მოხა. ჩემი ძმა წყენიებს ნუ ისა ხო იცი? ვალერია ძალიან მეწყენა რო იცოდე. არა რა ხო ვაყენებ თამადას ეგრევე. მოვალე რა უნდა გითხრა ახლა მეცმე. ხო, საკველი შენ ბიჭო. სად რაღაც ხო, იცავს კიდე ერთხელ, კიდე ერთხელ, კიდე ახლა ვარს ვერ ვიგებ ძმა. ხო, კი ბატონო, კი ბატონო. შეიძლება ნატოც მოვიდეს ადალეო გაღვეც. არა, წვეთი ადამიანები რამდენი წელია. არა, არა. ნუგზარე, ჩემმა ძმამ და არა ჩემოვდივარ რომ არა მაგ იმნაირი ოცობოდია შეიძლება ქან ჩემავიდეს ამარა. რას მარჯვენა? ნუ დამტარია ხა იქ. ხო, ვინმე მოდიოდეს ახლა მიცი რომ მოდიო და არ დალიო. მოუტყნავს ვალერა დედისას. რა ლაპარაკი არის ნუგზარე ჩემ ძმაზე ა? მე რა შვეში ვარ? მე რა შვეში ვარ? აბა შენ რა გინდა მე ვარ შუაში. შარზე ხო არ ხარ ქვეშობერ და რა რას ქვია არ დალიო? არა, ერთი წვეთი არ ჩავა დღეს ჩემ რა არ არსებობს რა ამბავია. თამადო არა, ნუგო ვერ ვსვავ ხო გითხარი ახლა რას თამადო? არა, ვერა, ვერ ვსვავ და ახლა რანაირად. შენ დედას შევეცი ლუიზა დარბაიძე ასე რომ კაცს გამოაყლევებ აბა. მადლობა დაიწყო ჩემი დაბადება შემდგომში დედა რა ფერს. არ დაიარებ. ჩემი დაბადების რას გამოაყე შევეცი ლუიზა დარბაიძე. დაამუღა ბიჭო მოიცა. შენ დედას შევეცი. სახე. გამოვყალევდე. დაიწყო ჩემი დაბადებას შენ გვერდში. რა შეგიძლია რომ არ დაიარებ. თან შენი ჭკუის ხალხი მოდის ახლა შეყვერა. ვიღა? ეს ქიმიკოსები, ალქიმიკოსები, ალგებრისტები, დამკვირვებლები, კოორდინატორები, 1000 დედამოტყუნე, ვისაც ჩემი მეუღლე გაახსენე. იცას, იცას, მე იცას, მაშინ არ დალივა. არ დალივა, მოგიტყნებ შავში. არ გამოდის, აი რა იცოცხლე ჩემო და ახლა მითხარი, ერთნაირები ვართ, დედამოტყუნული, ვისაც ჩემი მეუღლე გაახსენე. ხარხულია უკვე რო არ თქო, ესე იგი მე ფერს დამოვდგები. ესე იგი ჩემი ძმა-კაცები არ არიან გამოსაჩენები, ხო? ბაჭი არ არის ბიჭო გამოსაჩენი. შემოძაღლო ბაჭი ეს ქორწილის სიგნალის გულისთვის უძახი არ მარტო, ა შენ მაგარ. ჩემი დედა დავატირე, წევიდე ბრატ, კაცი არ ხარ. ნიშანი თუ არ იყო, ჩემი დედა დავატირე ბრატ. ჯერ დავიზმანო ძმა. ჯერ დავიზმანო. ნიშანი. გამოკენე რა ქალბატონებო, როგორ ხარ, როგორ ბრძანდებით? ხომ არ გიტრაგებენ პატარა ბავშვები? შენი იუმორი. შენ გენაც ვიცი რა ძალიან გიყვარს, აბა. ჩემი ქალი ვერ გავაცინე მთელი დღე ეს დედამოტყნული. ასე ჯღანაობენ ესენი მოთქმით. დაუსხი ქალებს ბიჭო, მოილო. ბოდიში მე მომიტანეთ, მე მომიტანეთ. ქალბატონებო. მე მომიტანეთ. რა ეს? შენ ახლა დაწყებული გვაქვს, თქვენ ვერ დაგვაწევით და მოდი ჩვენ დავიწყებთ თავიდან რა. კი ბატონო. ჩემო ძვირფასებო, რას მთავარია? ლუიზა. ამ ჩვენი სუფრის უფალი თამადა დამილოცეთ მართლა რა. ჩემო ვალო. იცოცხლე ძმა. წაუძახი ამ სუფრას ისე როგორც შენ ცხოვრებას წაუძახი. აბა მიდი, ჩემო ძმაკაცო. მადლობა, მადლობა, ფესს წამოუდგები. ყლდიც ნაშენო ჭიათურა. გიყვარ ხარ გეფერები. გიმღერიან ოროველას მინდვრები და ველები. ეს ახალია გოგო. მინდა გულით დაგიკრიფო ენძელა და გვირილა იდუდუნე სულ ილხინე ჩემო შავ ყვირილი. გენაცვალე. ნუგზარის ამ ხან. ღმერთმა მიმრავლოს ამნაირი ვაჟკაცი ქართველები რა. კარგი ბიჭი, კარგი ბიჭი. ძმა. რაც მესათვალეები მენატარებოდა სიმონ? ტოპია, მე მგონი მაგარი ყლეურები დავიცვი ჩაჩა. აბა რა ძმა, განსაკუთრებით მე ვგავა სერიოზულ ლოხს. ლოხი როდის არ იქნებოდი იცი? იმ 68 შენ ვაფშე რო არ მიგვეცა და უფასოდ წამეგვეყო ესე. ამ ერთხელ გვაპატიებს ღმერთი. ტოპია. რა თესლი გეგვეძლო სიმონ? მოვაზგობ. საჭმელი ხო მithოვია ბრატ. ერთენობა სიმპლანი მოწიო სადაც მოვიწყე. რა გინდა ძმა, ცხოვრების აწყობა გინდა? ას დაინახე ჩემი. შენა ხატაობ ძმა. გენაცვალეთ ხალხო. რატო დაეხარა? რა, ქალბატონებო, აი ესე რატომ გვარცხვენთ კაცო, კაი, გაწიე. ჩემო ძვირფასებო, მე მინდა სამადლობელი გითხრათ რა. პირველ რიგში სამადლობელი უთხრა ჩემ ძვირფას ვალერს, რომ ასე მომიფერა და აგერ გვერდში დამიყენა ჩემი ლუიზა და ითქვა ეს სათქმელი ჩემი ქალბატონების ამ ჩემი ლუიზას უძვირფასეს თანამშრომლებს, ამ ხანაგებს და იმ ადამიანობას, ერთი კოლექტივი ნუ რა, ვიცი, შენ გენაცვალე მართლა რომ საუბარი გაქვს სულ ამ ქალბატონებზე. მე მინდა მეც მე ვეფერო აგერ ჩემ ქალბატონს, ჩემ კნეინას მინდა რომ მე ვეფერო ერთი სიტყვით და ვიტყვი პატარა სადგიზელოს ვიტყვი რა, მიყვარს ხოლმე ეს რა. მოდი ლუიზა, ჩემო ცხოვრების მეგზურო. ღმერთმა დაგლოცოს, რაც მე ვერ დაგლოცო, ბუნების ძალამ დაგლოცოს. გაგიმარჯვოს ლუიზა რა. მოდი! შენ განაცვალე. ხო, ვალერი მოვალ. მოდი, მოდი! ჩვენ განაცვალეთ. დედა, რა კაი გოგო ხარ, ვა ლუბლის წვენს დედა. ჩემი ელზა არის, მოდი შენ კითხულობდა, ნუგზარი კითხულობდა აგერ კაკრას. მოდი, მოდი და როგორ ხარ ჩემო რძალა? დაჯექი, მოდი. დავბრძანდით თქვენ განაცვალეთ, დავბრძანდით, აუ როგორ მიყვარხარ? აი, ჩემი ეძალა, ჩემი გოგოებია. დედა, რა კაი გოგო ხარ, როგორ მოხვედი ახლა ეს? ძალიან კარგი და ძალიან კარგი. ო, ბოდიში, მე მინდა ჩვენ შორის მასე არ შეიძლება. მოდი ვალერი რა. ქალბატონები დავლოცოთ კიდევ ერთხელ და ჩვენ რო გვიყვარს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ფერს ერთი სიმღერა შეგვისრულე. კი ბატონო. შეყვიდა რასტო. შეგვისრულე. გოგოებთან მე არ იციან ამათ რა ფერმერი. მე დავიჯო ახლა, ჰა? უცნაური გრძნობა ჩემო მერია, ეს ქვეყანა თვალწინ გადამერია, ყველა ფიქრი ახლა წვიმისფერია, წვიმისფერი ლექსი და ეგ არ ვიცი შეჩემა, ეგ არ ვიცი. გრძნობა თვალებს გახედა. მატარებელი, ზღვის წერა სწორედ მაშინ გახედა, როცა წვიმა ირგვლივ ყველას ავსებდა, მარტო ჩემი საქართველო დასველდა, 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 სად მიყავართ მატარებელს? ახლა რო 50 თეთრი გედე იხადო, ჩათვალე მაგნაირი რაღაცა. შა გაქვს ის გემო ბიჭო, არ არსებობს, ხო ხვდები. მოდი ჩემო ძვირფასებო, რამე ნაიცი. მოდი, იმ ჩვენ ტკბილ მოღონებებს რაზეც მართლა გვიყვარდა ის ბავშვობა და სკოლაში რომ უდარდელად ვხორბოდით ხოლმე, ხო რა. მოდი, მინდა მაგ დალოცო. რა მოვიდა, რა მოვიდა? ჩემი ბიჭი გამოსულა ციხიდან. მართლა როგორ შენი ჭირვე გლოცა ჩემო. გაუმარჯოს ჩემო ვაჟკაცს. შენ ჯერ აღარ ენახოს ეს გვეხა ცხოვრება. წარე. არა კაცი დავიბრუნდა. Просто Момент, я Чтоб сказать, какие два мужчины именно, а ну человек, который именно გენა აქვს. მე იცი ჩამოკვეთები მადლობა ყველაფერს, პროსტა შენ ქვეყანაში რომ ერთ ნაპას პრანტს ვერ გაჩნდი. აი შენ მაგ წამოშე ჩემო. ძმებო გენაცვალეთ რა. ხო არა მე ხადავე. არის თავატანი, პარი ურელო და მერე მარსა მე ჩემ სულ ელი კაცი ხო მე საგო ძმა. აი ხო აი. ამ მეთხელ რაღაცა დაამტკიცე ან შენ მე გემტკიცა შენ ნაფოზო. ახლა მე გვერიდეთ ბოზიშვილი ვიყო. გიფიქსიე ბრატ, ლატაო ბრატ. სად დავეშვი ახალ სეზონზე..